დღეს მოვამზადოთ გამომცხვარი გოგრა გულსართით. გადავიდეთ ინგრედიენტებზე. გოგრა საქონლის ფარში ბლაუნშტაინიდან, კარაქი, ხახვი ნიორი, სოკოები ევროპროდუქტიდან, მიქსი არის ესე, სხვადასხვანაირი სოკოსი, ჩირეული, თხილეული, სოიო სოუსი, წითელი ველური ბრინჯი, ბაზილიკი, ცოტა ყავისფერი შაქარი და ბოლოს საქონლის შრალი ბულიონი. არ დაგავიწყდეთ, გამოიწერეთ ჩვენი არხი, ვიყურეთ და ჩვენთან ერთად აკეთეთ რეცეპტები. ავიწყოთ. ოამზადოთ. ახლავარ ფაბრიკატები, ისე ვთქვათ. Miz en plus. როგორც თქვენ ხოლმე, ხანგები. დავჭრათ ხახვი წრილად, ნიორი დავკეპოთ, ან დავნაყოთ. და დავიწყოთ ამ ყველაფრის მოთუშვა ტაფაში. ტრადიციულად კარაქი და ზეთი, ხახვი ნიორი, კარგად რომ მოითუშება, ჩავყაროთ საქონლის ფარში. ამასობაში ბრინჯიც დავადგათ. დავიწყოთ ბრინჯის მოხარშვა. კარაქში და ზეთში მოვხალოთ, უფრო ფანტია გამოვიდეს, უფრო გემრიელი გამოვიდეს. კარგად რომ მოიხალებ, დავამატოთ წყალი ისე რომ ოდნავ დაფაროს ბრინჯის მასა. ცოტა მარილი გაუკეთოთ და ადუღების შემდეგ 15 წუთი დახურული გავაჩეროთ ცეცხლზე. კარგად რომ მოითუშება, საქონლის ფარში დავამატოთ სოკოს მიქსის მარინადი. ორი სამი წუთის შემდეგ დავამატოთ თხილეული და ჩირეული და ეს ყველაფერი კარგად შევაგემოთ. დავამატოთ პიმპილი მარილი და შრალი ბულიონი. გადავიდეთ გოგრაზე. აუცილებლად გოგრას ძირი გაუხსოროთ, რომ კარგად ყარად დადგეს. დავაჭრათ თავი და გამოვიღოთ ყველა შიგ თავსი მთლიანად. ნუ აი ეს გოგრის გულები და აი ეს ბადესავი თაპკი, რომელიც შიგნით აქვს, ანუ გამოვასუფთავოთ კარგად ყველაფერი. აჰა. ამასობაში ბრინჯის ბზათა გვაქვს, ფარში ბზათ არის. დავამატოთ სოიო სოუსი. ეს ყველაფერი ერთად კარგად აურიოთ. კიდევ ერთხელ გავსინჯოთ სასურველი გემო რომ გქონდეს. გოგრა გასუფთავებულია. ეს ყველაფერი ჩავყაროთ შიგნით. თუ ჩაეტევა ერთხელ. კარგად დავპრესოთ. თავი დავაფაროთ. კარგად შევახვიოთ ვოლგაში და 180 გრადუსზე 1.5 საათის განმავლობაში გამოვაცხოთ ბოშის არაჩვეულ ღუმელში, რომელიც ელიტ ელექტრონიკსმა მოვაწყო. უკვე 1.5 საათი გავიდა. ხო, ნახოთ ჩვენი გოგრა. სკტება, სკტება. ცეცასე. გოგრა მზად არის. აუ, მართლა რა მაგარისულია ჩემი გაი. სრემლი მომადგა ისეთია რა. აქს ჩავსებთ. აბა უკვე. კერძი მზად არის, ბოლოს დავუმატოთ კარაქი. კარაქი მაგარი. და გემრიელად მივიწყოთ. საოცრება. მაგარია. მართლა მაგარია.